მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები ასე თემაზე. ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. რამდენი ხართ ახლა, რამდენი მიყურებთ და რამდენი ხართ დაბლოკილი? ან თქვენ გყავთ დაბლოკილი ის? ნახოთ ალბათ ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ ან სანამ დაბლოკავდით. ნახოთ აბა დაბლოკვამდე არ მისულები, ასე ვთქვათ, თქვენი ურთიერთობა სანამ დაბლოკავდით ერთმანეთს. პირველი. მეორე, დაბლოკვის მიზეზი. მეორე, დაბლოკვის მიზეზი და ჩამოთვლილი მაქვს აქ. მესამე პირი, თქვენზეა გაბრაზებული, დაიღალა თქვენგან. მეოთხე, აღარ უყვარხართ და ასე შემდეგ. ეხლა მესამე შეკითხვა, როგორ გცნობს თავს უთქვენოდ? მეოთხე, თუ არ ეცდებით მის შემორიგებას. როგორ? თუ არ ეცდებით მის შემორიგებას, თუ არ ეცდებით მის შემორიგებასო მისი ნაბიჯები. ამ შემთხვევაში მისი ნაბიჯები როგორი იქნება? მეოთხე და მეხუთე, თქვენ ისევ ერთად შერიგება, ანუ შერიგების პერსპექტივა, ბოლო შეკითხვა. დავიწყოთ ხო? აი ესე გამოიყურება ეს სქემა. პირველი, თქვენ ორნი ერთად სანამ დაგბლოკავდათ. თქვენ ორნი ერთად. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა და ხუთიანის თასები. ცხრიანის კვერთხები, ეს არის ფიქრი, ტვინის ჭყლეტვა და საკუთარ თავთან საუბარი. სხვათა შორის, სანამ დაიწყებდა თქვენთან ურთიერთობას, ძალიან ბევრს ფიქრობდა ეს ადამიანი, საუბარია მამაკაცზე. თქვენ ქალ ბატონო ბრძანდებით, ვისთვისაც შლი ეხლა ტაროს. ძირითადად საერთოდ დაიმახსოვრეთ, ჩვენი ვიდეოები უფრო ქალ ბატონებისთვის არის. იმიტომ რომ თქვენ ხართ უფრო მეტნი რაოდენობით. ხო, ესე იგი, კონკრეტული პიროვნება, თქვენი პარტნიორი ფიქრობს, დასაწყისში ვამბობთ ახლა, დასაწყისზე ფიქრობდა, რომ შევიდე თუ არა ამ ურთიერთობაში, შევიდე თუ არა ამ ურთიერთობაში. კი ბატონო, შემოვიდა და მერე ხედავთ უკვე ერთად, ერთად სეირნობა ისა ესა, მაგრამ თავიდანვე გაჩნდა რაღაცა შეკითხვები, უნდობლობა თითქოს. რატომ არის ასე, რატომ არის ისე? მასაც გაურჩა შეკითხვები და თქვენს გაგიჩნდათ შეკითხვები. ეხლა ვნახოთ მეორე, დაბლოკვის მიზეზი. მოდით სანამ ამ მეორეზე გადავალ, ისევ პირველს დავუბრუნდებ, იმიტომ რომ მე აქ მაინტერესებს ურთიერთობის დაწყება, რის საფუძველზე მოხდა. გრძნობები ხო უნდა ყოფილიყო? ვნახოთ თქვენი და მისი გრძნობები. თქვენი გრძნობები ვნახოთ მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ აქ ჩანხართ როგორც ბედნაცვალი ადამიანი, ანუ ქრივი, ან განქორწინებული და თქვენ გინდოდათ, რომ გვერდში ყოლოდათ, ასე ვთქვათ, სერიოზული მამაკაცი, სერიოზული ურთიერთობით. აი ამიტომ გადადგით ნაბიჯი თქვენ. აი ეს გინდოდათ. აბა ვნახოთ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. ორიანის კვერთხები ამოვიდა. ისევ თქვენ ამოხვედით ადამიანი, რომელიც წარსულზე ფიქრობს, წარსულიდან გამომდინარე დგავს ნაბიჯებს მომავალში. მამაკაცი ამოვიდა. რთული ხასიათით მინდა გითხრათ, მაგრამ არის საქმიანი პიროვნება, სერიოზული ადამიანი, შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნება, შეიძლება პოლიცია, შეიძლება საკანონმდებლო ორგანოებში მუშაობს. ნუ ყოველ შემთხვევაში ხელმძღვანელი, რაღაცის უფროსი. აი ეს პიროვნება, რომელიც დაინტერესდა თქვენით. ვნახოთ მისი გრძნობები და მოწონება თქვენს მიმართ. ეს ადამიანი
ძალიან სერიოზულია, კომპეტენტური, ნიჭიერი, საკუთარი თავის ფასი არ იცის, აგრეთვე პატივმოყვარე და სანდო პირი. თავისუფლად შეგიძლიათ ენდოთ, იმიტომ რომ არ იტყუება. ცოტა მკაცრიც არის, მომთხოვნი, მკაცრი. მეორე, დაბლოკვის მიზეზი ვნახოთ ახლა. დაბლოკვის მიზეზები. მესამე პირი. დაბლოკვის მიზეზი. მესამე პირი ხომ არ არის, ვნახოთ პირველი. მესამე პირი. არ არის გამორიცხული, რომ იყოს მესამე პირი. მესამე პირი, რომელიც ტვინს ბურღავს თავისი რაღაცა ისეთი უარყოფითი ინფორმაციებით. მეორე ვარიანტი. დაბლოკვის მიზეზი რა შეიძლება იყოს? თქვენზეა გაბრაზებული, აბა ვნახოთ. თქვენზეა გაბრაზებული. კი. თქვენზეა გაბრაზებული, ემოციური გარღვევა ამოვიდა. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. თქვენზეა გაბრაზებული, ამიტომ დაგადოთ ბლოკი. ემოციური გარღვევა ამოვიდა, ჩემო მეგობრებო. ნახეთ, ტუზის ყვავი. შეკითხვაზე დაბლოკვის მიზეზი. ეს იყო მეორე, მესამე. როგორ გრძნობს თავს ახლა უთქვენოთ? უთქვენოთ თავს გრძნობს, როგორ იცით? აი, თითქოს რაღაცა გამარჯვებულია, მაგრამ ხასიათი გაფუჭებული. აი, როგორც ბავშვო დატუკსავენ და თვითონაც უფურცდებათ ხასიათი და ბავშვაც რო აატირებენ. აი, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. სხვა ვინმე არ არსებობს მის ცხოვრებაში. მხოლოდ თქვენ. ეფიქრება თქვენზე, ეფიქრება ამ ურთიერთობაზე და ეფიქრებათ იმაზე, თუ როგორ დაგტოვათ. და თქვენ რომ მარტო ხართ დღეს. მესამე. როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? არა. ეს მესამე იყო? ხო, მესამე იყო. როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? აი, ასე გრძნობს. დათკონულია, დათკონული. მართალია დაგსაჯათ, დაგბლოკათ, მაგრამ თვითონაც ვერ არის კარგად. მეოთხე. თუ არ ეცდებით მის შემორიგებას, ამ შემთხვევაში რას იზავს ეს პიროვნება? მეოთხე. თუ არ ეცდებით მის შემორიგებას, რას იზავს ეს პიროვნება? ისევ ამოვიდა ეს პიროვნება. ეხლა უკვე კარხასიაცია და აი ასეთი არ არის, მაშინ გაბრაზებული იყო. ეხლა უკვე კარხასიაცია. შეიძლება მან გამოდგას ნაბიჯები. მოდით შევეკითხოთ, აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ ადამიანმა თვითონ გამოდგას ნაბიჯები? გადმოდგას ნაბიჯები, ვნახოთ. გადმოდგავს კიდევაც ნაბიჯს და თავისიანებთანაც დაგბადიჟებთ. არ ვიცი, რაღაც ისეთი შინაურული წრე არის, თითქოს ოჯახის წევრებს გაგაცნობთ. აი, ნახეთ. ოთხიანის თასები ამოვიდა. გაცნობა, კარგი ვახშამი, მშვიდობიანი, ძალიან ისეთი სასურველი საუბრები. ნათესავების წრე. აი, აქ ესე წერია, ნახეთ, ტექსტია. ნათესავების წრე. ზრუნვა. ოჯახის გაცნობა. სასიამოვნო სტუმრობა. სახლში კომფორტი. დაცულობა. სტაბილურობა. აი, ესეთი განმარტებაა ამ არგანზე. შემდეგ მეოთხე, ახლა მეხუთე. თქვენ ერთად ისევ ნახოთ. აქ ჩანს არკანი მანიპულაცია, მანიპულატორი. ეს პიროვნება
რომელიც აი დარწმუნებულია თავის ძალებში, იცით, დაბლოკ აუტ ახსნის ბლოკებს, დაბლოკ აუტ ახსნის ბლოკს და ყოველთვის იცის, რომ თქვენ გიყვართ და თქვენ დახვდებით მას ერთგულად. Და რომ თქვენ მის გარდა სხვა არავინ არ გყავთ, გესმით? Манипулятори ამოვიდა. Ай. Ай, як патара, ეს არის ფანტომივით ქალია, ქალი ხატია და თამაშებს აი ამ რაღაცა თოკებით, ხო იცით? Ай, როგორც ის რომ არის, რა ქვია, მარიონეტი, მარიონეტული თოჯინა, ხო იცით, თოკებით რო ათამაშებენ რაღაცა ესე. Ай, თავის ჭკუაზე გათამაშებთ ეს ადამიანი. ნახოთ ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. Თქვენ ერთად საბოლოოდ იქნებით ერთად, ნახოთ ახლა პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ოთხიანის ხმლები ამოვიდა. რომელიღაცა ძალიან დარდობთ ამ ურთიერთობაზე. ამ ურთიერთობის გარეშე რომელიღაცა ვერ იქნებით. აი ესე კარგად ვერ იქნებით. Ам пиронების გზნობები ჩანს სხვათა შორის, სერიოზული გზნობები. ეს არის თასების მეფე, კაროლი გული. ძალიან გზნობი არის, ძალიან სენსიტიური. თქვენ ეს არ დაგანებებთ თავს ეს ადამიანი. შეიძლება იყოს ასეთი ტოქსიური ურთიერთობების გამორევა, ამ ურთიერთობაში გამოერევა ხოლმე რაღაცა ესეთი ტოქსიური მოვლენები, საუბრები კამათი, მაგრამ იქნებით ერთად, ეს ადამიანი თქვენგან არ გავა. ჩათვალეთ რომ ამ ადამიანის სახით თქვენ გეყოლებათ კარგი სანდო პატრონი. ფინანსურად ძლიერი ადამიანი. მაგრამ ცოტა ენერგო ვამპირი. იმიტომ რომ უყვარს დაძაბვა სიტუაციის. მე ისევ შეგირიგდებათ, მაგრამ ხო გაგანერვიულებთ. ამ ნერვიულობაში საერთოდ ენერგიების გახარჯვა ხდება და ვინც გვანერვიულებს, მას მიაქვს ჩვენი ენერგია, ხო ხვდებით ეს მექანიზმი? ხო, ამ ადამიანს უყვარს რაღაცა ესეთი დაძაბვა სიტუაციების და ენერგიების წაგლეჩვა. Ну, ამას უნდა შეეგუოთ, თუ გინდათ, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი. მაშინ უნდა დახუჭოთ ამაზე თვალი. Да ვნახოთ აბა საბოლოოდ როგორ ბედნიერად იგრძნობთ თავს, ამასაც შევეკითხები და დავასრულოთ. ესე იგი, საუბრობთ რაზე? ტაროს გაშლა ბლოკის ახსნაზე. რა თქმა უნდა, ბლოკს ახსნის. თქვენი ისევ ერთად ჩანხართ და ბოლოს ვეკითხებით ახლა. თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ბედნიერად ყოფნა გვინდა, ხო? ნახოთ ერთი ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. თქვენი ბედნიერად ყოფნა, როგორ ხედავს? და რო ამას. თქვენი ბედნიერად ყოფნა. კი ბატონო, კი. ბედნიერად იქნებით, ეყარებით. ხანდახან გამოურევს ხოლმე თავის ხუშტურებს, თავის მძიმე ხასიათს, მაგრამ იქნება თქვენი პატივისმცემელი, იქნება თქვენს სამ, როგორ გითხრათ, მსახურად მიიღეთ ეს კაცი როგორც მსახური თქვენი, იმიტომ რომ ასეთი იქნება პატივისმცემელი თქვენი და ეხლა ხანდახან მისი მძიმე ხასიათებიც უნდა აიტანოთ, იმიტომ რომ დიდხანს არ გასტანს ხოლმე მისი ეს რაღაცა გამოხტომები. შეგიძლიათ ამ დროს გაერიდოთ. გაერიდეთ, შეულებრივად ცალკე ოთახში გადით, ან საერთოდ გადით ქუჩაში გაისეირნეთ და რო დაბრუნდებით, ეს პიროვნება ისევ გაღიმებული დაგხვდებათ და ისევ კარხასიაზე. აი, რაღაც სამსახურის საკითხია თუ რაღაცა ინფორმაციები ძალიან სენსიტიურად მოქმედებს ამ ადამიანზე. და შეიძლება ხასიათი შეეცვალოს უცბად. ასე რომ არ მიაქციოთ ყურადღება. ამის გამო ამ პიროვნების დაკარგვა არ ღირს. სურვილის ასრულება ჩანს, აი ესე. მშვენიერი კარტი ამოვიდა მშვენიერი ინფორმაციით, რა გინდათ. კარგი პიროვნება ჩანს, ისეთი, რომ აი მეორე, როგორ გითხრათ რა, აი ყოველი მეორე არის რო ამბობენ, ესეთი არ არის. იშვიათია. იშვიათია, განათლებული, სერიოზული, საქმიანი, ნუ რაღაცა დონე. განათლებული და რაღაც ხელმძღვანელი პიროვნება, რაღაც, არ ვიცი. რაღაც დაწესებულება, შეიძლება პოლიციელი თუ რაღაც ამდაგვარი ხელმძღვანელი პიროვნება. ისეთი ადამიანია, აი კომპეტენტური რო იტყვიან, კომპეტენტური, რომელსაც აი პატივისცემით უნდა დაელაპარაკო. სხვანაირად არა. იგრძნობთ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, გესმით?
იმიტომ რომ მას აქვს განათლება და კარგი დონე, პროფესიონალია თავისი საქმის და ის იმსახურებს, რომ პატივისცემით ველაპარაკოთ, ასე ვთქვათ. მოკლედ, აი ასეა და ასეც უჭირავს თავი ოჯახშიც და ისედაც და ასედაც. აი ესეთი იქნება. მოკლედ, შემოკარგება აღარ გავაგრძელებ ახლა მის ახასიათებას. აი ესეთი ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ყოველ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია წამოვიდა და ეს ინფორმაცია მოგაზოდეთ თქვენ. ეს იყო საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ რაზე, ტაროს გაშლა ბლოგის ახსნაზე. გამოგზავნეთ თქვენი შეკითხვები. თქვენი შეკითხვები დამეხმარება მე ვიდეოების ჩაწერის თემატიკის არჩევაში. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577243. ვიმეორებ 599577243. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული და შეიარაღებულიც და გაწონასწორებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.